მეგობრებო, ჩვენი გადაცემა თავის ფინალს უახლოვდება, მესამე ნაწილი ჩვენი გადაცემის, მესამე ბლოკის სტუმრები, არაჩვეულებრივი სტუმრები მყავს. აი მიყვარს ასეთი სტუმრები, რომლებიც ჩაწერის შემდეგ საკუთარი მანქანით წაგიყვანენ საკუთარ რესტორანში. გიმღერებენ საკუთარ სიმღერებს. დროს გატარებინებენ, მერე ჩაგდებენ სხვის მანქანაში და გამოგიშვებენ სახლში. ამაზე მაგარი რა არის? Gheorghe Țărețeli, ce mi-e gubari, dar mi se șeuda rebelii meu ugle Lolita, ctot! Როგორ არ დაიღალე ამ მაიმუნობებით? დაბძანდით. უჰ, ამომო არ დაგული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ მობძანდით. როგორ ხართ ახლა მითხარით? როგორ ხართ? რამდენი ხართ? მე ერთ რამეს ვიტყვი. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. ყოველ გადაცემაში ამას ვამბობ. მეგობრებო, მაგრამ ახლა მინდა ვთქვა რომ ჩემ გადაცემაში თუკი მე ამეს სიმღერა მიმღერია. Чем მეგობრებთან ერთად, მე უკვე შვილებზე გადავედი, чем შვილებთან ერთად. ყველა ეს სიმღერა არის გიორგი წერეთლის დაწერილი და დიდი მადლობა გიორგი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, თანკაცო, რაღაცა საამქრო აქ ამკაც რა, საამქრო. როგორც იტყვიან ხოლმე, ჟარგონი ცეხა, ცეხავი კია რა. ცეხავი. ცეხავი კი, ესე იგი რო დაურეკა ოთხშაბათს და ვეტყვი რომ გიორგი სიმღერა მინდა ბავშვთან ერთად, სიმღერა მინდა მომღერალთან ერთად, ხუთშაბათ საღამოს მზადა. ჩეულებრივად კაც. ნიჭიერი კაცი ხარ რა. ცდილობ. ნიჭიერი კაცი. ცდილობ, კი და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მართლა გიო. გენაცვალე. არა, ყოველთვის ჩვენი გადაცემის ვერჩი იყავი და ეს ფოთაშორის ეხლა შენ ხარ შენი ბლოკის სტუმარი. მესამე ბლოკი არის გიორგი წერეთლის ბლოკი. მესამე ბლოკი ხო, გიორგი წერეთლის ბლოკი. კი. რა ხდება ახალი თქვენსკენ მომიყევით? ახალი რა ხდება? Ну, პირველ რიგში საქმიანობა, როგორც ყოველთვის ისე მღერით, ისე ვახარებთ ჩვენს მენელებს. ძალიან კარგი. რესტორანში, კლუბში და ასე შემდეგ, სახელს და ასე შემდეგ არ დავასახელებ. დაასახელე რა, ერა. გაიხსნა GT კლუბი, აჰა. კოსტავაზე, იქ ჩვენ რო ვიცით. და ყოველღამე ჩვენი მეგობრები ვიკრიბებით და კარგ დროს ვატარებთ. გარდა ამისა, მუშაობ რაღაც სიმღერებზე. მერე შეძრო დამირეკავ ხოლმე ყალიბში, მერე ჩავსავ და ჩამოყალიბებული სიმღერა მოდი შე. ანუ შენ წინასწარი მზადები ხოლმე რა? არა, ყალიბი მაქვს, ყალიბი. აუცილებლად ოთარა დამირეკავს. ყველაფერს ნიშნუ და აბრალებ ეს. კარგი. ლოლა, გიორგი, სანამ გადავიდოდეთ სხვა თემებზე, ასეთი რამ მინდა შემოგთავაზოთ, როდესაც მუსიკოსები გყავს ჩვენ სტუმრად, მე ყოველთვის ბენდს ვაძლევ ხოლმე დავალებას, რომ მათი რეპერტუარიდან, მათი შემოქმედებიდან შეასრულონ სიმღერა თავისი ინტერპრეტაციით. Monatire, dom stumesni, utra.
ეხლა ერევანში რო ვიყავი. აჰა. ძეგა ხო რაღაც ლაპარაკები იყო და ჩავდივარ ერევანში და ნუ იქ არის საზღვარს რო გადადიხარ. იქ ის არის ბროკერსკა ფირმა. ბროკერსკა და и там надо ის უნდა მეიტანო რომ это въезд и въезд როცა въезд ესე печатებს печат აჰა ხო და въездის печати რო ткав ჩამიტყეს печати ეგრევე მივხვდი რომ სომხური ფული ჭირდება ну რა თქმა უნდა ეხა კურსის თემა ინდონეზე აქტუალურია რომ დავინტერესდი ეხლა მეთქი ნუ დოლარი ლარი ის მაგრამ მეთქი ლარი და ჩვენი მეზობელი ქვეყანა ერთად როგორ არიან თქო და დამაინტერესა კურსი და რომ მიიღო იქვე აქვთ იქ გამზადებული უკვე სიდით პრიატნი такой арменин вот ხო და მივდივარ და извините пожалуйста там пульс ვითვლი მეთქი რამდენი მომივა а какой у вас курс хороший ეხლა რა მინდა ვთქვა მითხარ მოკლედ ეხლა ნიჭიერი მუსიკოსები რო ხართ ამაზე არავინ არ მსჯელობს და ვინც იმსჯელებს მე ძალიან ცუდად ვიფიქრებ მათზე და კიო შენი რაღაც პატარა არტისტიზმი მინდა შევამოწმო ლოლა მოდი აი ხა პატარა ფონოგრამას ჩაგირთავთ და შენ უნდა ითამაშო ვითომ შენ მღერი ამას मेरा जूता है जापानी ये पतलून इंग्लिस्तानी सर पे लाल टोपी रूसी फिर भी दिल है हिंदुस्तानी मेरा जूता है जापानी ये पतलून इंग्लिस्तानी सर पे लाल टोपी रूसी फिर भी दिल है हिंदुस्तानी मेरा जूता है जापानी पर अपना सीना ताने मंजिल कहां कहां रुकना है ऊपर वाला जाने बढ़ते जाएं हम सैलानी जैसे एक दरिया तूफानी सर पे लाल टोपी रूसी फिर भी दिल है हिंदुस्तानी मेरा जूता है जापानी ये पतलून इंग्लिस्तानी सर पे लाल टोपी रूसी फिर भी दिल है हिंदुस्तानी मोले नीचे रे და დღეს რა სიმღერა დღეს რა მოგვიმზადეთ ბატონო გიორგი ახალი სიმღერა ია და ვარდი ეს დილას დაწერე ხო ვარდი და ია დღეს დილის ხრის ნახევარზე დავწერეთ მერე მე რო ღამე დაგირეკე ჩემთან უნდა მოხვიდეთ ხო ნამდვილად ხო და ნუ დილით ჩავწერეთ აი ესე უცბად სპეციალურად ექსკლუზიურად ამორფულად რა თქმა უნდა ატიშვილის შოუსთვის ამორფული კაი სიტყვაა ჩვენი ბლოგისთვის რა თქმა უნდა ექსკლუზიური იქნება სიმღერა შესრულდება პირველად არსად შესრულებული ერთადერთი სადაც არის კიდევ ერთი წინადადება თქვა ქართულად ლოლამ GT კლუბში არის შესრულებული რეპეტიციის დროს დილის ხრის ნახევარზე მაშინ მოვრჩით მუშაობა გიორგი და ლოლა გთხოვთ ხარ ჩემი ხარ როცა ბედიერი ხარ დაგიხატავ სიცოცხლეს სიგვარულის ფერებით მე კიმღერებ სიმღერას გულით მოგებერები არ მასვენებ შეფიქრები ისევ ერთად ვიქნები მე შენი ვარ ხარ მე შენი ვარ ხარ რამდენი ლამაზია და ვარდი ჩვენი სიყვარულის ფერია რამდენი ლამაზია და ვარდი ჩემი გული ისევ შენია რამდენი ლამაზია და ვარდი მოგონებები და დაიგულები რამდენი ლამაზია და ვარდი ვილანათელი და სიყვარული ულები ჩემ სიცოცხლეს კაფიცე
Nu var game butebi, ez zamebi, zutebi, meșen txake jutebi. Zeram gurikamiko, hartako de parrastroz, giguar bat, seni bat, ize beni eri bat. Zazminat, txenit balebi, negar dabe malebi. Meșen miguar ja, meșen miguar ja. Ce mi-i gunii să-mi șenia.